საკ მირიანაშვილი ახსენეოდა სტუდიაში გამოჩნდებაო დილა მშვიდობისა გამოანათა მაყურებელს კიდევ ერთხელ ვეთყვი რომ დღეს გენიალური ქართული ფილმების ავტორის რეჟისორ თენგიზ აბულაძის დაბადებიდან 100 წელი გავიდა ნატრის ხე მებებია ილიკო და ილარიონის ხვისი შვილები მაგდანას ლურჯეს მის შედევრების არასრული ჩამონათვალია და ჩვენი კინომცოდნე ჟურნალისტი ზაკ მირიანაშვილი ახლა მოგვიყვება უცნობ ფაქტებს მისი ფილმების გადაღებების შესახებ და რეჟისორის ნაყოფიერ შემოქმედებას ერთად მიმოვიხილავთ. კიდევ ერთხელ ძალიან რომ გიერთებით, სალამი კიდევ ერთხელ მეგობრებო და ნამდვილად განსაკუთრებული დღეა, აი თენგიზ აბულაძის შემოქმედება იმდენად მრავალფეროვანია, იმდენად საინტერესოა და იმდენად რაღაცნაირად უკვე ჩვენი გენეტიკური კოდის ნაწილია, რომ შეიძლება წარმოუდგენელიც იყოს, რომ სულ 7 ფილმი. Შვიდი ფილმი აქვს გადაღებული, მაგრამ შინაარსობრივად იმდენად და ჟანრობრივადაც მრავალფეროვანია ეს 7 ფილმი. აბსოლუტურად თვითმყოფადი ქართული კინოს ოქროს ფონდის ნაწილი გახდა. აღსანიშნავია, რომ სწორედ აი ამ დღეს 1924 წელს დაიბადა ის ქუთაისში, მამამისი ხანგრძლივი მივლინებით იმყოფებოდა ქუთაისში და სწორედ იქ დაიბადა და ჯერ კიდევ სკოლის ასაკში გაიცნო მან რეზო ჩხეიძე, აი ფოტოს ხედავთ მაგდანას ლურჯას გადასაღები მოედნიდან და სწორედ სკოლაში დრამწრე ეზე ის დგამდა სპექტაკლებს როგორც ყვებიან და ასევე რეჟისორობდა იმავე დრამწრეში რეზო ჩხეიძეც რომლებმაც ერთმანეთი უკვე აი ამ რეჟისურისადმი ინტერესით გაიცნეს და ესე დამეგობრდნენ და მალე უკვე დაიწყეს ერთადაც მუშაობა და მაშინ იმ ბავშვებს ვერავინ ვერ წარმოიდგენდა რომ ცოტა ხანში შექმნიდნენ ისეთ დიდ ფილმს როგორიც არის მაგდანას ლურჯა რომელიც თავდაპირველად თურმე ნაკლებად მოწონებიათ კინოსტუდიაში, იმიტომ რომ მაინც ეს იყო ეკატერინე გაბაშვილის მოთხრობის ეკრანიზაცია და რაღაცნაირად იმდროინდელ საბჭოთა გმირებს, რომლებიც გეგმას ასრულებდნენ გადაჭარბებით და კოლექტივიზაციისა და ეს გავსი თემატიკა იყო ქართულ კინოში, მაინც არ მოწონდათ ეს მე-19 საუკუნის ნეში მომხდარი ისტორია. არა და ქართველი არ მეგულება და არა მხოლოდ ქართველი, რომელსაც თვალზე სრემლე არ მორევია სწორედ ამ ფილმის აბსოლუტურად და აი სწორედ აი ამ ფილმზე მუშაობის დასრულების შემდეგ სურათი მოხვდა კიდე კანის კინოფესტივალზე. ეს იყო პირველი ქართული ფილმი, თუმცა მაშინ ჩხეიძე, რეზო ჩხეიძე და თენგიზ აბულაძე რეჟისორები არ გაუხეს კანში, მაგრამ ფილმმა სწორედ პირველად ქართულმა ფილმმა დაიმსახურა კანის კინოფესტივალის პრიზი და ამ ფილმს ხოთაშორის იმასაც რაღაცნაირად ამბობდნენ რომ იტალიური ნეორეალიზმის გავლენაო, მაგრამ აბსოლუტურად თვითმყოფადი სურათია და თავად კანის კინოფესტივალის ჯილდოც ხატყობს, რომ ეს ყოფილიყო ასე ვთქვათ, აი პირდაპირ გადმოტანა, ნუ ანალოგიები არსებობს, მაგრამ ეს ყოფილიყო რაღაცა იმ ამბის გადმოტანა ამ მიმდინარეობით ეს ვერ დაიმსახურებდა ამ ჯილდოს. და ეს მხოლოდ ერთი ფილმი კი არ იყო საინტერესო, აბსოლუტურად აი სხვა უკვე 60-იანელთა თაობის რეჟისორებს, შემდგომი თაობის რეჟისორებისთვის გახდა ეს ფილმი რაღაცნაირად გზის მაჩვენებელი, როგორი ფილმებზე უნდა ემუშავათ უკვე მომავალში, იმიტომ რომ ცდილობდნენ აქ ნაჩვენები იყო უბრალო ხალხის ცხოვრება, გაჭირვებული ადამიანების ცხოვრება და უკვე მთელ თაობას, რომლებიც კინოინსტიტუტში ერთად სწავლობდნენ, გიორგი შენგელაიას, ელდარ შენგელაიას, ოთარიო სელიას, მერაბ კოკოჩაშვილს, ლანა გოგობერიძეს, ამ სურათმა დაანახა და ყველა ეს რეჟისორი ცალ-ცალკე იხსენებდა ხოლმე, რომ გარკვეული გზამკვლევი იყო მასთვის. აბსოლუტურად, აი როგორი გზით უნდა წასულიყო შემდგომში ქართული კინო. და მაგდანას ლურჯას გადაღების შემდეგ ეს არის ბოლო ერთობლივი ნამუშევარი რეზო ჩხეიძის და თენგიზ აბულაძის, მათ უკვე ცალ-ცალკე გააგრძელეს მუშაობა მათ ნამუშევრებზე და საინტერესოა რომ ეს ვინაიდან იყო ეკრანიზაცია ლიტერატურული ნაწარმოების, შემდეგ ფილმზე თენგიზ აბულაძეს მოთხოვეს თუ ფილმის გადაღება გინდა, ეხლა შენ უკვე თანამედროვე გმირზე უნდა გადაიღო ფილმიო და თენგიზ აბულაძე მაგ საინტერესო ამბავი მოიფიქრა, მან გაზეთში პრავდაში წაიკითხა ერთი სტატია, სადაც აღწერილი იყო ერთი ქალის ამბავი, რომელიც ყოფილი მეუღლის შვილებს მას შემდეგ რაც ის ქმარმა მიატოვა უვლიდა და როგორც დედა აი ესე ზრუნავდა და აი აქედან დაიბადა უკვე სხვისი შვილები. ბწყინვალე სურათი ქართული კინოს ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ფილმია. გენიალური ფილმია ნამდვილად. ნამდვილად ემოციების გარეშე ძალიან ძნელია რომ ამ ფილმს უყუროთ და უნდა გითხრათ რომ განსაკუთრებული წვლილი აქვს აბულაძესთან ერთად ფილმის ოპერატორს ლევან პაატაშვილს, გენიალური ქართული ფილმების დამთმელ ოპერატორს, რომელზეც ერთ-ერთი პირველი ნამუშევარი იყო, მაგრამ აი ფილმში როგორიც არის გადაღებული სხვის შვილებში, მე კიდევ ეხა როდესაც მასალებს ვამზადებდი გუშინ და გადავავლე თვალი, აი აღტაცებული დარჩი, თუ სხვა თვალით შევხედე, ისეთი ქუჩები არის გადაღებული, სახლები, ზოგადად ეს ახასიათებდა პაატაშვილს, რომ სივრცე გაეხსნა საკუთარ კადრებში და აი აბულაძესთან აბსოლუტურად ეს სრული თანხვედრა მოხდა და ძალიან წარმატებული ფილმი მივიღეს. ხატრულთან ერთად გარკვეულ დოკუმენტურ მასალასაც შეიცავს ეს ფილმი და კადრები.
Absolutely. Titsnetitsvilis deidan ato, romelits qolas gansakutrebit uqvars da martla ert-erti qolas da gulshi chamtsdomi personazhi gaxda. Am filmis tumtsa tavad ar uqvarda es filmi. Tskhatsheris misi shvili arkitektori gia abulaze ixsenebda rom ertkhel uqurebdio bavshobis sasakshi da ro shemoida mitkho am sisulelis ras uqurebo. Es ki raqninebda tavis filmis ubelot rodetsats abulaze akhali filmis morevshi gadaeshveboda iviqebda qolapes rats manamde khonda gaket და აი ცდილობდა რომ ახალი ფორმებიც მოენახა მისი ერთ-ერთი ფილმი ერთმანეთს არ გავდა არ გავს მაგდანას ლურჯა ცხვის ფილებს ცხვის ფილები მებები კოდა ილარიოს მომიება ვედრება აბსოლუტურად კარდინალურად სხვადასხვა ადამიანის გადაღებული ფილმი და ესეც არის აბულაძის ერთ-ერთი მთავარი გამორჩეული თვისება და ძლიერი მხარე და აქედან გამომდინარე აღსანიშნავია ეს რომ როდესაც მუშაობდა სხვა ფილმზე წინა ფილმის გამოცდილებასაც კი ივიწყებდა ხოლმე და შვილსაც ამიტომ უთხრა დიდი ალბათობით რომ უკვე ის სხვა ფილმზე მუშაობას იწყებდა და ემზადებოდა ამ ნამუშევრისთვის. შემდეგ კი უკვე 1963 წელს გამოვიდა ეკრანებზე მებებია ილიკო და ილარიონი, რომელიც ჩვენთვის ასევე ძალიან ძვირფასი ნამუშევარია და სწორედ აი თენგიზ აბულაძის ამ ეკრანიზაციამ შექმნა ასეთი ტენდენცია, რომ ქართულ კინოში პოპულარული გახდა ნოდარ დუმბაძის ნაწარმოებებზე ფილმების გადაღება. მე ხლა არ ჩამოვთვლი ყველამ ძალიან კარგად ვიცით უკვე ყველა ის ეკრანიზაცია, რომელიც გადაღებულია, მაგრამ აი აბსოლუტურად გამოვლინდა აბულაძის უნარი, რომ კომედიაში ემუშავა და საინტერესოდ გაეკეთებინა. თუნდაც ის, რომ გურის აი ეს პეიზაჟები, როგორც მათ გადაიღეს, ეს იყო ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ აბსოლუტურად გრაფიკული კადრია, კალატოზვილი ყავდა ოპერატორი ამ სურათზე და იგივე როლების შერჩევა, ლოკაციების შერჩევა იყო აბსოლუტურად ძალიან საინტერესო. თუმცა ამ ფილმის დამთავრების შემდეგ მებებია ილიკო და ილარიონს თავად უწოდა მასობრივი მაყურებლის კინო. თანამდებულად არის ეს ასე. მასობრივი მაყურებლისთვის იყო გაცვლილი და თანამავე დროს თითქოს კარკინოსაც არ ნიშნავდა. აი ესეც არის, რომ აბსოლუტურად ეს დაუტოვა მაყურებელს და აი ამის შემდეგ უკვე აბულაძე გადადის უკვე საავტორო კინოსკენ, უკვე იმის კერაც იყო მისი თემა, რაც მას ყველაზე მეტად აინტერესებდა და ძალიან მალე უკვე 67 წელს მან გადაიღო ვედრება, ვაჟაფშაველას ეკრანიზაცია, რა თქმა უნდა ისი მოთხრობების მიხედვით და უნდა აღინიშნოს, რომ აი თვითონაც ფიზიკურად შეიცვალა სრულიად, გაჭაღარავდა, აბსოლუტურად ჩიაბიჯა ამ მეტაფორების უსიერ ტყეში, ასე ვთქვათ, და შეცვალა დამოკიდებულება ფილმისადმი და მართლა ჩემი აზრით კი არა ყველა ისეთი მნიშვნელოვანი კინოცოდნე ამას გამოყოფს, რომ 10 ქართულ ფილმში ალბათ მოწინავე ერთ-ერთ ადგილს იკავებს, იმდენად საინტერესოა მისი გადაწყვეტა, აბსოლუტურად ამოუწურავია და ესე თვითყოფადი სურათი არის ვედრება, რომელსაც საბჭოთა ცენზურა რა თქმა უნდა დაუპირისპირდებოდა სხვანაირად, როგორ იქნებოდა და მიანიჭეს მესამე კატეგორია, ფილმები კატეგორიებად იყოფოდა. მესამე კატეგორია ნიშნავდა, რომ ეს ფილმი არ იყო მიზანშეწონილი მისი ფართო მასებისთვის ჩვენება და უშვებდნენ მხოლოდ რეგიონის და არასტრატეგიულ კინოთეატრებში, ანუ მთავარ კინოთეატრებში არ დადგა ეს ფილმი. სულ რამდენიმე ასლი დაიბეჭდა საბჭოთა კავშირის მასშტაბით და მაგრამ იმდენად გამოიწვია ინტერესი მაყურებლისადმი, რომ თბილისიდან ხალხი ავტობუსებით მიდიოდა იმ ქალაქებში, სადაც ფილმი გადიოდა და უყურებდა და რა თქმა უნდა ძალიან წარმატებით გაგრძელდა ეს პერიოდი თვითონ ქართველი მაყურებლისთვის და ფილმი საბჭოთა ცენზურებმა, რომლებმაც ერთგვარად აქ დააცენზურეს, თურმე გაგზავნეს აბულაძისგან დამოუკიდებლად სანდრემოში საავტორო ფილმების ფესტივალზე და იქ ფილმმა მიიღო დიდი პრიზი, გრან-პრი, რომელიც წლების შემდეგ გაიგო ამის შესახებ თენგიზ აბულაძემ და ესეც საინტერესო და სიმპტომატური ამბავია იმ დროისთვის. და ამის შემდეგ უკვე ეს არის ტრილოგიის პირველი ფილმი ვედრება, რომელიც ერთიანდება ვედრება, ნატვის ხე და მონანიება, ეს სამი სურათი ბელადების, ძალადობისა და უსამართლობის წინააღმდეგ საბოლოოდ აი ეს სამი სიტყვით დაახასიათა და სანამ გადაიღებდა ნატვის ხეს, მე მინდა ერთი უცნობი ფილმის შესახებაც მოგიყვეთ, ეს არის სამკაული ჩემი სატრფოსათვის, რომელიც აი ნანი ბრეგოძეს ხედავთ ეხლა ჩვენ კაცში, რომელიც 1000 ხო ქართულ მაყურებელს არ უნდა ხავსეს შორის ნანა უბრალოდ საბჭოთა კავშირის დროს ვინაიდან ერთიანი სისტემა იყო, კი გადიოდა ჩვენთან ზოგჯერ ტელევიზიით, თუმცა რუსული გახმოვანების გამო ჩვენს მაყურებელს ესე ფართოდ არ ახსოვს. ეს არის
1971 წლის ფილმი, პირველი ფერადი ფილმი, რომელიც აბულაძემ გადაიღო, დაღესტანში ხდება, მოქმედება, აი ჩვენ ხედავთ ამ არაჩვეულებრივ ხედებს. Და აღსანიშნავია, რომ ლომერ ახვლედიანისთვისაც პირველი ფილმია ქართული კინოს დიდ ვარსკვლავებს ხედავთ აქ ერასი მანჯგალაძე, ნანი ბრეგვაძე და სხვა ფილმებში თუ სოფიკო ჭიაურელის სასიმღერო პარტიებს ნანი ბრეგვაძე ახმოვანებდა და მღეროდა, ამ შემთხვევაში პირიქით სოფიკო ჭიაურელი ახმოვანებს ნანი ბრეგვაძეს და ამითაც არის, ეს არის ერთადერთი ფილმი როგორც სახიები თამაშობს ნანი და ეხა ხმასაც თუ მოვისმენთ ამას ახმოვანებს სოფიკო ჭიაურელი. საინტერესო და საკმაოდ ისეთი დასამახსოვრებელი როლია, სახასიათო რა არის თითქოს აი თენგიზ აბულაძე აი თავის ფილმებთან ერთად იზრდებოდა ნელ-ნელა და შენ ახსენე გაჭაღარავდა ამ პერიოდში და რაღაც თითქოს აი ეს ფილმების თემატიკაც შინაარსიც იცვლებოდა მის ასაკთან ერთად და მან გააკეთა ის რამოდენიმე ფილმით, რასაც ვერ ახერხებენ ხოლმე რეჟისორები რაღაც ათეულობით ფილმის გადაღების შემდეგ. აბსოლუტურად ზეგებლობა იზრდება და სულ რამოდენიმე ფილმის თქვა თავისი სათქმელი და ამიტომ როგორ თვითონ შექმნა თავის ფილმები, ამ ფილმებმა შექმნეს უკვე გარკვეულწლად თენგიზ აბულაძე და აი ეს ფილმი კიდევ იმით არის გამორჩეული, რომ ლომერ ახვლედიანის ერთ-ერთი პირველი ნამუშევარი ასევე ბრწყინვალე ოპერატორის და თურმე როდესაც დაღესტანში დაიწყეს ფილმის გადაღება, მოუტანიათ ძალიან დიდი განათების აპარატები და როდესაც ესენი დაუმონტაჟებიათ, ლომერ ახვლედიანს უთქვა, რომ იცით, უთქვამს, რომ იცით რა, ო ბატონო თენგიზო, როცა ვიხედებიო კამერაშიო, განათების გარეშეა უფრო საინტერესოაო და მოდიო მაშინ და განათების გარეშე გადავიღოთ. და გადაწყვეტეს, რომ მთელი ფილმი გადაეღოთ განათების გარეშე. ეს ძალიან დიდი ინოვაცია იყო იმ პერიოდში, წარმოიდგინეთ 71 წელს და ყოფილა ეპიზოდები, როცა განსაკუთრებით გასჭირვებიათ განათების გარეშე გადაღება და ლომერს თურმე თვითონ ლომერი იხსენებდა ამას, რომ უთქვამს თენგიზისთვის, რომ აი ვეღარ ვაგრძელებო, განათება არის საჭირო და ამ თენგიზისთვის თქვა, არა თენგიზის უპასუხია, რომ არაო, შენ თუ გინდაო რომ ინოვაცია გავაკეთოთო, ეძებეო, გზებიო, ერთად მოძებნოთო და გავაკეთოთ განათების გარეშეო და მართლაც აბსოლუტურად სრული ფილმი. მთელი ფილმი არის ხელოვნური განათების გარეშე, ბუნებრივ განათებაზე და შემდგომში უკვე ჯილდოც კი დაიმსახურა ამის გამო, ნოვაციური ხერხების გამოყენების გამო ამ ფილმს აქვს მიღებული ჯილდო და დღეს ასე აფასებენ, რომ ეს არის ძალების მოსინძვე ნატრისხისთვის, იმიტომ რომ ის მსახიობები, რომლებიც შემდგომში ნატრისხეში გამოჩნდნენ, აი ამ ფილმში ჩანან, აქ ხედავთ კახი კავსაძეს, აქ ხედავთ რამას ჩხიკვაძეს და იმ თითქმის ყველა ვარსკვლავს, რომლებიც შემდეგ უკვე ნატრისხეში გამოჩდებიან და აი ამ ფილმის შემდეგ უკვე 1976 წელს გადაიღო უდიდესი შედევრი, სადაც რომელზეც როგორც ამბობენ ამ ფილმში აბულაძემ აკვარელი თხატვა დაიწყო და ძალიან საინტერესოა, რომ ბევრმა ადამიანმა არ იცის, თვითონ გიორგი ლეონიძეს დომებია, როდესაც მან ნახა აბულაძის წარმატებული მებებია ილიკო და ილარიონი, უთქვამს, რომ ძალიან მინდაო, რომ ოდესმე იქნებ ჩემი ნატრისხე შენ დადგაო და უჩუქებია კიდეც წიგნი და შემდგომში უკვე აღარ იყო ცოცხალი ლეონიძე, როდესაც ამ ფილმზე დაიწყო თენგიზ აბულაძე მუშაობა, მაგრამ მისი სურვილი იყო 22 ნოველა ნატრისხედან აიღო და წერილის რეგიონში კახეთში გაემგზავრა ამ ფილმის გადასაღებად და მართლაც საოცარი შედევრი გამოვედგა. რა მხოლოდ მოტივაცია და პასუხისმგებლობა იქნებოდა ეს ავტორისგან, არა? თვითონ როცა დააკისრა ავტორმა. მადლობა საინტერესო ექსკურსისთვის, როგორც ყოველთვის და პატარა ლექცია სააგავს ხოლმე შენი შეძლებასთანში და ყოველთვის საინტერესოს ვიგებ. არა მოიწონება დღეს შენი და ჩვენი და ჩვენი ტელემაყურებლის ურთიერთობა, იმიტომ რომ ქართული კინოს ცოცხალი კლასიკოსი ელდარ შენგელაიას შესახებ გაქვს ძალიან ემოციური სიუჟეტი მომზადებული და ამ კადრების და მის ინტერვიუს მოსმენის შესაძლებლობა ძალიან მალე გვექნება.